ჩემი უფლებაა, ვიცოდე, ამ ლოზუნგით 21 ივნისს სამსაათზე თბილისში საყვირების აქცია გაიმართება, კოალიცია ქართული ოცნების ახალგაზრდულმა მოძრაობამ, საქართველოს კომუნიკაციების ეროვნულ ცენტრთან აქცია გამართა და ეროვნული ცენტრის გადაწყვეტილებები გააპროტესტა. ახალგაზრდები კომუნიკაციების ეროვნულ ცენტრს მოუწოდებენ, ჩადგნენ ხალხის სამსახურში და ყველა მედია საშუალებას თანაბრად ქონდეს ინფორმაციის მიწოდების საშუალება. ეს დაწესებულებაა, რომელიც ერთპიროვნულ გადაწყვეტილებებს იღებს და არ აძლევს სხვა ალტერნატიულ მედია საშუალებას გამოხატონ და მიაწოდონ ხალხს ობიექტური ინფორმაცია. ჩვენ მოვითხოვთ, რომ ირაკლი ჩიქოვანი, მარეგულირებელი კომისიის თავმჯდომარე, იყოს ჩადგეს ხალხის სამსახურში და არ შეძლოს მიხეილ სააკაშვილის დაკვეთებს. ჩვენი პროტესტი არის ძალიან სახი და ძალიან კაპიო, რომელმაც შეძლონ ამ ადამიანებმა ბოლშევიკური გადაწყვეტილებების გაფორმება და ვითომდა სიტყვის და დემოკრატიის განვითარებისთვის საქართველოში მსგავს ტიპის გადაწყვეტილებების მიღებამ.